ჩვენს სოფელს ახალი, სამსართულიანი სკოლა აქვს. აქ 300 მოსწავლე სწავლობს. გაკვეთილები 9 საათიდან 2 საათამდეა. მოსწავლეები სკოლაში მთელი დღე არიან. დილის 9 საათიდან საღამოს 7 საათამდე. ისინი იქ სწავლობენ გაკვეთილებს და წერენ დავალებებს მეორე დღისთვის. დღის მეორე ნახევარში მათ სპეციალური მასწავლებელი ჰყავთ. ეს ძალიან კარგია მშობლებისთვის, იმიტომ, რომ ისინი მუშაობენ. სკოლაში არის კარგი სტადიონი, პატარა აუზი, ბიბლიოთეკა, სასადილო ოთახი. მოსწავლეებს კვირაში ორჯერ აქვთ სპორტის გაკვეთილები. სკოლაში არის ფეხბურთის და კალათბურთის გუნდები. მოსწავლეებს შეუძლიათ ჭადრაკის თამაში, ცურვა. აქ ასევე არის მათემატიკის, ქიმიის, ფიზიკის, ბიოლოგიის, ქართული ცეკვის და სიმღერის წრეები. ბავშვებს ძალიან მოსწონთ ხატვის გაკვეთილი. ისინი ბევრ სურათს ხატავენ და ხშირად აქვთ გამოფენა. წლის ბოლოს მოსწავლეები წერენ ტექსტებს. ბავშვებს უყვართ სკოლა და სკოლის მასწავლებლები.